ჩვენ პატარა მეღვინეობა ვართ, მაგრამ ჩვენ მოგწონს რომ პატარა მეღვინეობა გვაქვს და ალბათ 50% გადის ექსპორტზე. არა მარტო ევროკავშირში, ასევე ამერიკაში, იაპონიაში, ჰონგ-კონგში. ევროკავშირის უპირატესობა ის არის, რომ ძალიან მოსახლეობა იქაურიგვე ძალიან ცოდნეა ღვინის და ძალიან მოყვარულია ღვინის და ალბათ საინტერესოა უკვე მაგათვის ახალი ღვინის გასინჯვა და ახალი წარმოებელი ქვეყნის ღვინის სახეობების დაგემოვნება. უშუალოდ ჩემ კომპანია ლუკასრაც შეეხება, ჩვენ ნელ-ნელა გადავდივართ სასტუმროების საქმიანობაში და ჩვენი გეგმა რომ აი კიდევ ერთხელ ევროპულ კომპანიასთან ერთად ავაშენოთ საწარმო და სასტუმრო, სადაც იქნება ნაჩვენები ჩვენი ქართული მეღვინეობა ყველაზე მაღალ დონეზე. ღვინის ინდუსტრია არა მარტო საქართველოში, მთელ სოფლიოში არის დომინირებული მამაკაცების მიერ და ამიტომ ძალიან რთულია ქალისთვის დამკვირვება ადგილის. მაგრამ დრო იცვლება და ნენლ ალბათ ყველაზე კარგი გზა რომ ჩვენ ვაჩვენოთ ჩვენი შესაძლებლობების, რომ მართლა გამოუშვათ ისეთი პროდუქტი და ვაწარმოოთ ისეთი ღვინო, რომელიც ყველასთვის დასანახი იქნება, რომ არა აქვს მნიშვნელობა ქალი იქნება ამის სათავეში თუ კაცი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ ღვინის ქვეყანა, მაინც გვესაჭიროება უცხოური ექსპერტიზა, უცხოური ცოდნა და მათი გამოცდილება, რომ ჩამოვიდნენ აქ სხვა ქალი მეწარმეები, მეღვინეები და გაგვიზიარონ თავიანთი გამოცდილება და დაგვეხმარონ, რომ ჩვენც წარმატებას მივაღწიოთ ამ სფეროში.